დღეს გავსინჯავ ჩუროსებს ხუთი სხვადასხვა სოუსით. ესენი რა თქმა უნდა შევიძინე ვეიმარტში სოკარის ბენზინგასამართ სადგურებთან. ყველაფერი გემრიელობა მანდ არის ხოლმე. აქ გვაქვს ორი სახის ჩუროსი. ერთი არის კლასიკური ხვეულა და მეორე არის შოკოლადის შიგთავსი. ვეიმარტიდან ეს სასმელები წამოვიღე. გემრიელესი. რაფაელოს ჩუროსից დავიწყოთ. მოვალოთ თეთრ შოკოლადში, მერე ქოქოსში. აი ესე გამოიყურება. ისეთი კაი რაღაცა მოვიფიქრე. ვეიმარტს გაუსპამეთ, რომ დაამატოს. რაფაელოს ჩუროსი არის ნაზი ტკბილი, ჰაეროვანი, 10-დან 9 ქულა. გადავიდეთ ბუენოს ჩუროსზე. მის მიუხედავად რომ ბუენოს და ჩუროსი ჩემი საყვარელი დესერტებია, ერთად ცოტა ჩემთვის ტკბილი გამოდის. ამიტომ 10-დან 8 ქულა. შემდეგი გვაქვს ესეთი დუო. ძალიან გემრიელია. არ ველოდი ისეთი გემრიელია. 10-დან 8 ქულა აქაც. გადავიდეთ დუბაის შოკოლადის ჩუროსზე, რომელზეც ყველა გიждდებოდა ერთი პერიოდი. აი ესე გამოიყურება დუბაის შოკოლადის ჩუროსი. 10-დან 6. და ბოლოს კლასიკა გავსინჯოთ, ჩუროსი და ნუთელა ერთად. Yes. უკვდავი კომბოა. და მოდი გაგასინჯო. აბა როგორია? ძალიან გემრიელია. გევასება? კი. მართლა ძალიან გემრიელია. თვილი უფრო გემრიელი იყო ახლა მე ახლა ამდენ მოვიტანე. მაგრამ თვილი უფრო გემრიელია ხოლმე. ამიტომ თუ ჩუროსები გიყვართ, აუცილებელი არ არის ესპანეთში გადაფრინდეთ. შეგიძლიათ მიბრძანდეთ სოკარის ბენზინგასამართ სადგურებთან, ვეიმარტში, იქ ახალგაკეთებულ, საშიშხინებულ, ცხელს და ტკბილს დაგახვედრებენ. ძალიან გემრიელია.